ეს სამწუხაროდ ამ დარბაზში ბევრი ტყუილი მოვისმინათ, აი ისეთი როგორც ბატონმა სხდომა გვაცნო, რომ თითქოს ქვეყანაში ინფლაციის დონე იკლებს, როდესაც საქართველოს უკლებლივ ყველა მოქალაქე იცის, რომ ის ცხოვრების ხარჯები დაახლოებით 25%-ით გაიზარდა. Და ასეთივე ტყუილია, აი როგორც ეს არის ტყუილი, როცა გეუბნებიან ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ ცხოვრება გაგიაფთათ, და სინამდვილეში პირიქით არის. აი ზუსტად ესეთივე ტყუილია, რაც შეეხება იმ გზავნილებს, რაც ჩვენ აქ მოვისმინეთ ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებასთან. ტყუილი პირველი. არავის არ გამოუქვეყნებია, მათ შორის არც ევროკავშირს, არანაირი ანგარიში, რაც შეეხება ჩვენთვის წაყენებული 12 პუნქტის შესრულების თაობაზე. ესეთი ანგარიში ბუნებაში არ არსებობს, იმიტომ რომ არავის არ დაუწერია. 12 პირობა, რომელიც ჩვენ წაგვიყენეს, შეეხება ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის კანონის უზენაესობის საკითხებს და არა იმ ანგარიშს, რომელიც გამოაქვეყნა ევროკომისიამ, თუ რა პროცენტით არის გადმოტანილი ჩვენს კანონმდებლობაში ევროკავშირის შიდა რეგულაციები და მათი კანონმდებლობა. და ამ თვალსაზრისით მართლაც პროგრესი გვაქვს, ოღონდ არავინ არ დააფუძნებს საკუთარ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მოგვცეს ამ ანგარიშზე. კანდიდატის სტატუსის მოცემა უკავშირდება სწორედ იმ 12 მოთხოვნის შესრულებას, რომელიც დღემდე არის ქართული ოცნების გამოისობით და მათი ცდელობით შეუსრულებელი. რა არის ეს მოთხოვნები? და მე ამ კონტექსტში მინდა ვისაუბრო იმ პოლიტიკურ ვითარებაზე, რომელიც ქვეყანაში არის შექმნილი. დიახ, ევროკავშირის ერთ-ერთი მოთხოვნა ეს არის პოლარიზაციის შემცირება ჩვენს პოლიტიკურ სივრცეში. და რა გააკეთა ამისთვის ქართულმა ოცნებამ, რომელსაც მრავალი თვეა მოუწოდებთ, რომ სწორედ მიშელის შეთანხმება იყო დეპოლარიზაციის გზა, ის შეთანხმება, რომელსაც ხელი არ მოწერა ნაციონალურმა მოძრაობამ და მერე ქართულმა ოცნებამ გადააგდო სანაგვეზე. თქვენ ხართ ორი პოლიტიკური ძალა, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, რომელიც დღეს ერთად შეთანხმებულად მოქმედებს, ხელს უშლის ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს. და ამ ყველაფერში შეიძლება ირონიული ის არის, რომ ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებლის და ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილის დღევანდელი მდგომარეობაც დამატებით ყველა სხვა პრობლემებისა დღეს გვევლინება ძალიან სერიოზულ დაბრკოლებად ამ ქვეყნის ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად. რა გითხრა ჩვენ ევროკავშირმა? გითხრა, რომ ქვეყანას არ შეიძლება ჰქონდეს პოლიტიზირებული მართლმსაჯულება და სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი. რა ვნახეთ ჩვენ გუშინ? ჩვენ ვნახეთ, რომ მართული მოსამართლე არევაზე, რომელმაც გამოუტანა განაჩენი მაგალითად ჩემს თანაპარტიელებს ბატონ ხაზარაძეს და ჯაფარიძეს, ასევე გუშინ წინასწარ დაწერილი გადაწყვეტილება გააჟღერა. და ეს პრობლემა მარტო სააკაშვილის კონტექსტში კი არ არის, ეს აჩვენებს მათ შორის ევროკავშირს, რომ ქვეყანაში ჩვენ არ გვაქვს დამოუკიდებელი სასამართლო. ამიტომ მე არ ვიცი, ხა შეიძლება არის ხალხი და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც მიაჩნია, რომ სააკაშვილი რაღაცაში დამნაშავეა. ოღონდ ამ ადამიანებს უნდა ესმოდათ, რომ როდესაც ქვეყანაში დამოუკიდებელი სასამართლო არ გაქვს, შესაბამისი გადაწყვეტილებები, რომელიც გამოაქვს ამ სასამართლოს, სოფლიოში არავის ნდობით არ სარგებლობს და ამიტომ წერს დღეს მთელი სოფლიო პრესა და ყველა ევროპელი პოლიტიკოსი საუბრობს იმაზე, რომ სააკაშვილის დაღუპვა ჩვენს ციხეში იქნება გადაულახავი დაბრკოლება ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ამიტომ რა დამოკიდებულებაც არ უნდა ქონდეს ვიღაცას სააკაშვილის როგორც პრეზიდენტის თუ პოლიტიკოსის მიმართ. თუ შეიძლება რომ დამიმატოთ, რომ დავასრულო ჩემი სიტყვა, მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ. მოვა დრო, როდესაც ჩვენ ყველას მოგვიწევს ფასის გადახდა იმაში, რაც დღეს ხდება ამ ქვეყანაში და შეგახსენებთ შექსპირის ყოფილ ძალიან ცნობილ ტრაგიკომედიას ვენეციელ ვაჭარზე, როდესაც დაუკებელი სურვილი, რომ ვიღაცას გადაეხადა საკუთარი ხორცით ფასი, დასრულდა იმით, რომ მომთხოვნა ყველაფერი დაკარგა და ესე დაკარგავს ყველაფერს ჩვენი სახელმწიფო და ყველაფერში გულისხმობ ევროპულ მომავალს.